21 მაის 30 წლის ორსულს ნინი ჯაფარიძეს საკეისრო კვეთა ჩაუტარეს. რამდენიმე დღეში კი ის გარდაიცვალა. კლინიკამ, სადაც მას ოპერაცია ჩაუტარდა, განცხადებაც გაავრცელა მათი ინფორმაციით, ოპერაციიდან მეორე დღეს თავი იჩინა პაციენტის მძიმე სომატური დაავადებიდან გამომდინარე გართულებამ, რის გამოც იგი გადაიყვანეს ერთ-ერთ კლინიკაში. მოგვიანებით კი იქიდანაც მოხდა პაციენტის გადაყვანა სხვა სპეციალიზირებულ კარდიოლოგიურ კლინიკაში, თუმცა საბოლოო ჯამში მისი გადარჩენა მაინც ვერ მოხერხდა. სხვადასხვა წყაროებზე დაყრდნობით 30 წლის ნინი ჯაფარიძის გარდაცვალების მიზეზი გულის თანდაყოლილი დაავადება გახდა. რამდენად მატულობს გულ-სისხლძარღვთა დაავადებების რისკი ორსულობისას და უნდა უტარდებოდეს თუ არა ორსულს კარდიოლოგიური კვლევები, თემაზე ნუცა მამულაშვილი მუშაობდა. ნუცა, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ. მოგესალმები, ეკა, როგორც აღნიშნა, 2 დღის წინ თბილისის ერთ-ერთ კლინიკაში 30 წლის ნინი ჯაფარიძე საკეისრო კვეთიდან 2 დღის შემდეგ გარდაიცვალა. ახლობლების თქმით, მას გულის თანდაყოლილი დაავადება გულის მანკი ჰქონდა, ამიტომ მშობიარობამ დაავადების გართულება გამოიწვია და გავრცელებული ინფორმაციის თანახმად გარდაცვალების მიზეზი გულის უკმარისობა გახდა. სწორედ მომხდარი მძიმე ამბავი გახდა ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ყურადღება გავამახვილოთ უნიშნულოვანეს თემაზე. ჯანმრთელობის რა პრობლემები შეიძლება გამოიწვიოს ორსულობამ და მშობიარობამ და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება ამ პერიოდში. მსოფლიოში გულ-სისხლძარღვთა დაავადებები ქალთა სიკვდილიანობის წამყვან მიზეზად რჩება. ახალი კვლევების მიხედვით კი ორსულობა ამ დაავადებების რისკს კიდევ უფრო ზრდის. საქართველოში დედათა სიკვდილიანობის სტატისტიკა ამერიკის შეერთებული შტატების მონაცემების მსგავსია. ჩვენს ქვეყანაში ყოველ 100,000 ცოცხალშობილზე 13 ქალი იღუპება. ექიმების თქმით კი გარდაცვალების შემთხვევები ძირითადად უკავშირდება ისეთ მიზეზებს, რომელთა თავიდან აცილებაც შესაძლებელი იყო. რა უნდა გავაკეთოთ პრევენციისთვის, ამაზე ჩვენ სტუმართან ერთად აუცილებლად ვისაუბრებთ, თუმცა მანამდე მინდა მნიშვნელოვანი კვლევა გაგაცნოთ. ამერიკის მიან გინეკოლოგთა ასოციაციის მონაცემებით, დედათა სიკვდილიანობის წამყვანი მიზეზი სწორედ კარდიოვასკულარული დაავადებებია, რაც 26% შეადგენს. მაიოს კლინიკის ოფიციალურ გვერდზე კი ნიუ-იორკის მედიცინის სკოლის მიერ ჩატარებული 12 წლიანი გლობალური კვლევა გამოქვეყნდა, რომლის შედეგადაც აღმოჩნდა, რომ გულის შეტევის, ანუ მიოკარდიომის ინფარქტის რისკი განსაკუთრებით მაღალია ორსულობისას, მშობიარობისას და მშობიარობიდან 2 თვის განმავლობაში. ამავე კვლევაში ვკითხულობთ, რომ 2002-დან 2014 წლამდე გულის შეტევები ორსულ ქალებში 25%-ით გაიზარდა, რაც დამეთანხმებით ალბათ რომ საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. ინფარქტის რისკი კი 35-დან 39 წლის ასაკის ორსულ ქალებში 5-ჯერ მაღალია. საქართველოში რუტინულ კვლევებში კარდიოლოგთან კონსულტაცია საერთოდ არ შედის, ზოგიერთ შემთხვევაში კი პაციენტები თავადაც არ არიან ინფორმირებულები ამა თუ იმ პრობლემის შესახებ, რაც შესაძლოა ორსულის ან ახალნამშობიარები ქალის ჯანმრთელობის გაუარესების უეცარი მიზეზი გახდეს. ამიტომ მედიკოსები გვირჩევენ, რომ აუცილებლად გავითვალისწინოთ ის რისკ ფაქტორები, რომლებიც სწორედ გულ-სისხლძარღვთა დაავადებების განვითარებას უწყობს ხელს. კარდიოლოგების თქმით, პირველ რიგში ორსულობა უკვე რისკ ფაქტორია ქალისთვის, რადგან ეს ერთგვარი სტრეს ტესტია. ორგანიზმში ამ დროს იმატებს სისხლის მოცულობა, ხშირდება გულის ცემა, სწრაფად ვიმატებთ წონაში და ძალიან ბევრი ჰორმონალური ცვლილება მიმდინარეობს. ყველაზე ხშირად კი ამ პერიოდში თავს იჩენს ჰიპერტენზია, ჩვენთვის მარტივად გასაგებენაზე მაღალი წნევა, რაც ასევე დედათა სიკვდილიანობის ერთ-ერთი წამყვანი მიზეზია. კარდიოვასკულარული დაავადებების რისკს ორსულებში ზრდის გესტაციური დიაბეტის, სიმსუქნე, ხანდაზმულ ასაკში მიმდინარე ორსულობა, შარდში მომატებული გლუკოზის დონე და დაბალი ჰემოგლობინიც. 12 წლიანი დაკვირვების შედეგად ასევე აღმოჩნდა, რომ თუ მშობიარობამ გართულებების გარეშე ჩაიარა, მაგრამ ეს ჩამოთვლილი სიმპტომები ჩვენ ორსულობას, ასე ვთქვათ, 9 თვის განმავლობაში თან ახლდა. ეს უკვე ერთგვარი სიგნალია, რომ ჩვენ იმ ქალების რიცხვს მივეკუთვნებით, რომლებსაც მომავალში დიდი ალბათობაა, რომ განუვითარდეთ გულ-სისხლძარღვთა დაავადებები. მაგალითად, ორსულობის დროს მაღალი წნევის შემთხვევაში ეს რისკი 7-ჯერ, დაბალი ჰემოგლობინის დროს კი 4-ჯერ იზრდება. და ბოლოს, როგორც თავშიც აღვნიშნე, სწორედ იმიტომ, რომ ქალებში ნაადრევი სიკვდილის წამყვანი მიზეზი სწორედ გულს უკავშირდება, მედიცინის წარმომადგენლები კიდევ ერთხელ მოგვიწოდებენ, რომ კარდიოლოგის მეთვალყურეობა და მუდმივი კონტროლი ყველაზე მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა, ნუცა, ძალიან საინტერესო შემოგვიერთდი. ისაუბრეთ, მაგრამ ძალიან რთული თემაა და ჩვენ ახლა სტუმარს უნდა ვუხმოთ სტუდიაში. შემოგვიერთდება ქალბატონი ნინო ჟვანია, კარდიოლოგი, მედიცინის დოქტორი, საქართველოს ექიმ-ქალთა ასოციაციის პრეზიდენტი, რომელთან ერთადაც გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. დიდი მადლობა ქალბატონი ნინო მოგზაურობისათვის. თემა ძალიან მნიშვნელოვანი, აქტიურია. პირველ რიგში, ვიდრე დაждებით ჩვენთან სტუდიაში, მე მინდა მივსამძიმრო ოჯახს, იმიტომ რომ ძალიან კარგი გოგო გარდაიცვალა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოგესალმებით. იმდენად ტრაგიკულ რაღაცაზე ლაპარაკეთ, რომ მეც ძალიან შევწუხდი, ნამდვილად ტრაგედია და
ნუცა მშვენივრად ჩამოაყალიბა მთელი ის პრობლემები, რაც ორსულობის დროს არის ესე იგი გულ-სისხლძარღვთა დაავადებებთან დაკავშირებით. თუმცა ჩვენ სხვა კუთხით გვაინტერესებს ახლა თუ შეიძლება დავსვამ კითხვას. ნუცამ ასევე ახსენა, რომ ბოლო წლების განმავლობაში პროცენტულად ძალიან მომატებულია გულ-სისხლძარღვთა დაავადება. ეს იძლევა იმის საშუალებას, რომ ქალი, რომელიც არის ორსულად, რომელსაც ან თან დაყოლილი, ან შეძენილი გულ-სისხლძარღვთა დაავადება, იმშობიაროს ან მესამე დონის საავადმყოფოში, ან იმშობიაროს იქ, სადაც თავად სურს, უბრალოდ სპეციალური კარდიოლოგების ბრიგადა იყოს იქ, სადაც შესაძლებელია გაჩნდეს პრობლემა. ახლავე მოგახსენებთ. ჯერ ერთი პირველ რიგში მშობიარობამდე, ჯერ ერთი პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოვიმისთვის, რომ მომიწვია და მე ძალიან მაინტერესებს ამ თემაზე საუბარი. სანამ მშობიარობამდე დადგება საკითხი, უნდა დაისვას ის დაავადება, რომელიც ამ ქალბატონს შეიძლება კონდეს ორსულობის. აი, თქვენ ბრძანეთ, რომ იქ თანდაყოლილ მანგზე იყო ლაპარაკი. საქმე იმაშია, რომ ზოგიერთი თანდაყოლილი მანგი, მაგალითად, წინაგულთა შუა ძგიდის დეფექტი, პარკუსთა შუა ძგიდის დეფექტი მიმდინარეობს ისე, რომ მას კლინიკურად სიმპტომები ძალიან სუსტად, ფარულად, ფაქტიურად შეიძლება პაციენტმა არც იცოდეს, რომ ეს დაავადება აქვს. ამიტომ ახლა როცა ლაპარაკი იყო, რომ საჭიროა რუტინულ კვლევებში ჩაერთოს ელექტროკარდიოგრაფია, მე ძალიან ბუდის ვიხდი ახლა იმ პროგრამების შემდგენელებთან, ვინც ამაზე ლაპარაკობს. ეს რა თქმა უნდა დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, რომ ყველას კარდიოგრამა გადაეღოს რამდენჯერმე მაინც, ან ერთხელ მაინც, მაგრამ აქ მე თუ მგონია, ერთხელ არ ყოფნის, ყველა შემთხვევაში რამდენჯერმე უნდა გააკეთოს, რომ ფარულად მიმდინარე დაავადება არა, ეხლა გეტყვით ყველაფერს. კარდიოგრამა, რა თქმა უნდა, გულის მანქს ვერ დავსვამთ კარდიოგრამის ვერა. თავარი არის თქვენ ამბობთ, რომ უნდა შედიოდეს, ხო? მე გეტყვით, ჩემი აზრით კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, აი რას იმ თემასთან დაკავშირებით, რასაც თქვენ ბრძანებთ, კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ეხოკარდიოსკოპიის გაკეთება, იმიტომ რომ გულის მანკი თანდაყოლილი თუ შეძენილი, მისი ოქროს სტანდარტი დიაგნოსტიკის არის ეხოკარდიოსკოპია. კარდიოგრამით მისი დადგენა შეუძლებელია პრაქტიკულად. კარდიოგრამით ჩვენ დავადგენთ თუ არის არითმია, თუ არის ტახიკარდია, თუ არის ბრადიკარდია, რითმის ცვლილებებს, რაღაცა იშემიის მომენტს დავადგენთ, მაგრამ არანაირად გულის მანკი არ დადგინდება კარდიოგრამის საშუალებით. შეიძლება რაღაცა სიმპტომები, რაღაც ნიშნები იყოს, რომელიც ირიბად მიუთითებდეს, მაგრამ უშუალოდ არა. ანუ იმის გამო, რომ ეს მართლა ისეთი მანკებია, წინაგულთა შუა და პარკუსთა შუა ძგიდეს დეფექტები, რომელიც შეიძლება შუა ასაკამდე, ну ესე იგი ასაკოვან ადამიანებში გამოჩნდეს ხოლმე რაღაც სიმპტომატიკით, ან არც გამოჩნდეს. ამიტომ შეიძლება ესეთი რამეც არის, იშვიათია მართალია, მაგრამ არის. ამიტომ ეხოკარდიოსკოპია ამ შემთხვევაში აუცილებელია. მეორე მომენტია, როცა ქალბატონებს აქვთ რაღაცა ჩივილები და უმნიშვნელო ჩივილები და ამას არ აქცევენ ყურადღებას. აი ამ შემთხვევაში ეს ნუ რაღაცა იტყვის გული ამიჩქარდება, უსიამოვნო შეგრძნება გულის არეში, ხარი არ ყოფნის, ამას როგორც წესი ჩვენთან სტერეოტიპი აზროვნების რო ეს არის ნევროზის სიმპტომი, სინამდვილეში არანაირი ნევროზი არ არის, ეს შეიძლება იყოს ან იშემიასთან დაკავშირებული, ან მიკროვასკულარულ სტენოკარდიასთან, ან იგივე ამ გულის მანქთან თანდაყოლილთან და ამიტომ ეს კვლევა არის აუცილებელი იმისთვის, რომ ეს დაავადება გამოირიცხოს. მეორე მომენტია, რომ ყველას რო ჩაუტარდეს, ალბათ ეს ნუ რაღაც ძალიან დიდ თანხებთან იქნება დაკავშირებული. ამიტომ აუცილებელია ყველა პაციენტი ძალიან მკაფიოდ გამოიკითხოს აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, ხო არა აქვს რაღაცა. რა თქმა უნდა, მშობიარობამდე, მშობიარობის როგორ უნდა მივხვდეს, ეგ მე რაც არ უნდა ტესტი შევასო და ვერბალური გამოკითხვა ჩამიტარო შესაძლებელია. ამ შემთხვევაში, ამიტომ ვამბობ, რომ იდეალურ ვარიანტში უნდა გააკეთდეს კარდიოგრამა და ეხოკარდიოსკოპია. სწორედ ეხოკარდიოსკოპიით შეიძლება იმ ყველა მანკის დადგენა, რომელზეც არის ლაპარაკი. და შესაძლოა ავიცილოთ თავად. რა თქმა უნდა, ეს უკვე იქნება სულ სხვანაირად მართვა ამ ორსულის. ზოგ შემთხვევაში, ხო, ნუ იქნება დააკვირვება, მონიტორინგი, რაღაცა სხვა დონის სამშობიაროზე იქნება ლაპარაკი და აქ უნდა იყვნენ აუცილებლად ჩართულები კარდიოლოგები, კარდიოქირურგები საჭიროების შემთხვევაში და ეს უკვე სულ სხვანაირად უნდა იყოს წარმართული. ჩვენ გამოვითხოვეთ სტატისტიკა, ოფიციალური სტატისტიკა ჯანდაცვის სამინისტროდან, სადაც დედათა სიკვდილიანობის სტატისტიკაში 10-15% უკავშირდება სწორედ გულის თანდაყოლილ დაავადებებს. თუმცა ამის გარდა კიდევ ძალიან ბევრია ასე ვთქვათ შეძენილი დაავადებები. თქვენ როგორც კარდიოლოგი თვლით თუ არა, რომ უნდა შედიოდეს კიდევ ერთხელ კითხავთ რუტინულ კვლევებში ეს კონსულტაცია? ესე იგი მე როგორც თქვენ ბრძანეთ, რომ მეიოს კლინიკის მონაცემებით მთავარი მიზეზი დედათა სიკვდილობის არის გულ-სისხლძარღვთა დაავადება. მე რაც შევისწავლე ევროპაში და საქართველოშიც მე მგონი არ ვიცი ახლა ეს შეიძლება მე რაღაცა მეშლება. პირველი მიზეზი არის სისდენები, გენიტალური მიზეზი და მეორე ადგილზე არის გულ-სისხლძარღვთა დაავადებები და იქ სადაც ესე იგი ჯანდაცვის სამინისტრომ თქვენ მოგცეთ სტატისტიკა, სადაც 10-15% არის სიკვდილობის მიზეზი გულ-სისხლძარღვთა დაავადება. მე მგონი ხოლოდ აი იქ უკვე რაზეა ლაპარაკი, იქ უკვე ცხადია, რომ აქეთ უნდა წავიდეთ, რომ სერიოზული საბაბი არის იმისთვის, რომ ეს კვლევებში იქნეს შეტანილი.
თუმცა ალბათ რა თქმა უნდა ხა სამშოვანი ხო საუბრობთ და ალბათ კიდევ უფრო მიაქცევენ ყურადღებას თქვა ორსული ქალბატონები თუნდაც დაგეგმვისას ორსულობის იმიტომ არის აუცილებელი თქვა პირველად მიაქციო ყურადღება როცა შეგაწუხებს ხომერტალია და შესაძლოა თადარიგი დაიჭირო წინასწარ რა თქმა უნდა დიფერენცირება უნდა თქვენ როგორც ვთქვათ მარტო ვერბალურად ვერ გაიგებ ამას ზოგჯერ ძალიან იშვიათად არის რომ აბსოლუტურად უსიმპტომოდ მიმდინარეობს ზოგჯერ მიმდინარეობს ძალიან ისეთი უმნიშვნელოდ გამოხატული სიმპტომები სიმპტომით შესაძლოა რომ თქვა ორსულმა ქალმა დაუკავშიროს წონის მატებას თქვა და იმ პროცესებს რაც რა თქმა უნდა ორგანიზმში დისბალანს რომელიც აუცილებელია მე თუ მკითხავ აუცილებელია საგანმანათლებლო მუშაობის ჩატარება ქალბატონებში და საერთოდ ზოგადად აი გულ-სისხლძარღვთა დაავადებების მიმართულებით იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად მე ყოველ წელს გამოვდივარ ტელევიზიით და თუ ამაზე ვლაპარაკობ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში არის ძალიან ცნობილი პროგრამა Go Red for Women ეს არის წითლად სვლა ქალებისათვის წელიწადში ერთხელ ეწყობა თებერვლის თვეში ყოველი თებერვლის პირველ პარასკევს და ქალბატონები იმოსებიან წითლად ხვდებიან ერთმანეთს ეს შემოიღეს თავის დროზე ამერიკის პრეზიდენტის მეუღლეებმა და ეს მიდის ესე იგი პროპაგანდა ცხოვრების ჯანმრთელი წესის გულ-სისხლძარღვთა დაავადებების გამოკვლევის აუცილებლობის კვების ნორმალური კვების და სხვადასხვა საქართველოს შევაქოთ ამ კუთხით კამპანია იყო და ხან ფონენდოსკოპი მაჩუქეს ხან წნევის აპარატი მაჩუქეს სულ მიმითითებენ რომ მე მუდმივად მოусმინო ჩემ ორგანიზმს რომ თუ კი რამე პრობლემაა რამე რეკომენდაციები ჩვენ ნუცა მოგვიმზადა რომელიც შესაძლებელია გამოადგეს მაყურებელს და მე თქვენს დაამატებთ მე მგონი აუცილებელია რომ თუნდაც არ შედიოდეს რუტინულ კვლევებში მაინც გავიაროთ ასე ვთქვათ კარდიოლოგთან ჩვენი სურვილით მაინც კონსულტაცია თუ გვაქვს ეს სიმპტომები წონის კონტროლი ჯანსაღი კვება ასე მნიშვნელოვანია თქვენის მხრივ რას დაამატებდით აი როგორ აუცილებელია ფიზიკური ვარჯიში ფიზიკური აქტივობა ეს არის აუცილებელი ერთ-ერთი უაქტივობა ჰიპოდინამია არის ერთ-ერთი სერიოზული რისკ ფაქტორი გულ-სისხლძარღვთა დაავადებების ჯანმრთელი კვება ეს ახლა ძალიან ამაზე არის გაკეთებული აქცენტი კიდე აქ რა ნუ თამბაკოზე ზედმეტია ლაპარაკი აი ამას იცით რა შეასაქმე აი ყველაფერი შეიძლება გავიგო მაგრამ დღევანდელ დღეს როცა მთელი მსოფლიო რეკლამაზეა გადასული და ფაქტიურად თეთრზე გეუბნებიან რომ ის შავია ერთადერთი პროდუქტი რომელზეც ზედაწერია რომ კლავს არის თამბაკო და აი ამის შემდეგ რატო უნდა მოწიოს ადამიანმა აღარ ვიცი ეს უკვე თვითონ იმას თავის წნევის კონტროლი ალბათ იმიტომ რომ ჰიპერტენზია ყველაზე მეტად არის ჰიპერტენზია არის ყველაზე უფრო ხშირი გართულება ორსულობის და ყველაზე უფრო საშიში არის ეკლამპსია რომელიც ასევე შეიძლება ესე იგი დროზე უნდა იქნას დიაგნოსტირებული იმიტომ რომ ეკლამპსიას ახასიათებს პრეეკლამპსია შეიძლება იყოს ეს არის ჰიპერტენზია და პროტეინურია ერთად ანუ ცილა შარდში და ეკლამპსია ნუ ძალიან სერიოზული გართულებაა სამწუხაროდ ის არის რომელსაც არც პათოგენეზი არაა ცნობილი არც მიზეზი უფრო გენეტიკურ ფაქტორს უკავშირებენ და მისი პრევენცია პრაქტიკულად ალბათ შეუძლებელია მაგრამ განსაკუთრებული დაგერბების ქვეშ უნდა იყოს და კიდევ ერთი კითხვა მაქვს ალბათ მინდა როგორც ამბობენ თუ ორსულობაში თავი იჩინა და გამწვავდა გულ-სისხლძარღვთა რომელიმე დაავადება შესაძლებელია ცხოვრების განმავლობაში მე ეს დაავადება მაწუხებდეს მთელი ცხოვრება ისე რომ მე მას ვერ ვმართო რისკი რა თქმა უნდა ესე იგი თუ ეს დაავადება გამოჩნდა ესე იგი ძალაუნებურად ეს ყველა დაავადება არის გულ-სისხლძარღვთა სამწუხაროდ ქრონიკული მწვავე ნუ პრაქტიკულად მე არ ვიცი რომელია მწვავე შეიძლება იყოს მარტო მიოკარდიტი პერიკარდიტი და ასე შემდეგ ანთებითი დაავადებები აუცილებელია მართვა მაგრამ მე მაინც მინდა ორი სიტყვით დავამატო რომ რა გინდა უცნაური არ უნდა იყოს გახშირდა მიოკარდიუმის ინფარქტიც კი ორსულებში და არის ასე პერინატალური კარდიომიოპათია რომელიც ასევე სამწუხაროდ გახშირდა ნუ ნაწილობრივ ამას უკავშირებენ იმას რომ ესე იგი მშობიართა ასაკი გაზრდილი არის მაგრამ ნაწილობრივ ალბათ დაკავშირებულია სხვადასხვა რისკ ფაქტორებთან ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა შენ ესეც საინტერესო საუბრისთვის